საქართველოს ფინანსთა სამინისტროს საგამოძიებო სამსახურმა გატარებული ოპერატიულ საგამოძიებო და სამძებრო ღონისძიებების შედეგად თაღლითობის ბრალდებით გორის მუნიციპალიტეტის გამგეობის ყოფილი თანამშრომელი ტარიელ ლალიაშვილი დააკავა. გამოძიებით დადგინდა, რომ ბრალდებულმა ისარგებლა რა იმჟამინდელი სამსახურეობრივი მდგომარეობით მოქალაქეს მოატყუა თითქოს კვლავ მუშაობდა გორის გამგეობაში მაღალ თანამდებობაზე და სასურველი მიწის ნაკვეთის შეწყვიდაში დახმარების, კერძოდ კი შეღავათიან ფაზად აუქციონზე გატანის სანაცვლოდ მოსთხოვა 18,000 ამერიკული დოლარი. ხოლო წინასწარ მოტყუებით გამოართვა მოთხოვნილი თანხის ნახევარი 9,000 დოლარი. დაკავებულს ბრალი წარედგინა საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 180 მუხლის მესამე ნაწილით გათვალისწინებული დანაშაულის ჩადენისთვის, რაც სასჯელი სახით 6-დან 9 წლამდე პატიმრობას ითვალისწინებს. საგამოძიებო სამსახურმა თაღლითობის ფაქტზე დააკავა ყოფილი საჯარო მოხელე, კერძოდ გორის მუნიციპალიტეტის გამგეობის ყოფილი თანამშრომელი ტარიელ ლალიაშვილი. გამოძიებით დადგენილია, რომ ბრალდებულმა მოატყუა ერთ-ერთი მოქალაქე, თითქოს ის კვლავ მუშაობდა მუნიციპალიტეტში მაღალ თანამდებობაზე და სასურველი მიწის ნაკვეთის საკუთრებაში დარეგისტრირების სანაცვლოდ მოსთხოვა მას 18,000 დოლარი. ტარიელ ლალიაშვილმა აღნიშნული თანხის ნაწილი 9,000 დოლარი აიღო წინასწარ. ბრალდებულს ბრალი წარედგინა საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 180 მუხლის მესამე ნაწილით გათვალისწინებული დანაშაულით, რაც ისჯება 6-დან 9 წლამდე პატიმრობით.